გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე მაია ბითაძე მსოფლიოს 160-ზე მეტი სახელმწიფოს დელეგატს კონფერენციის ფარგლებში ვენაში სიტყვით მიმართა. დღეს პეკინის ქუჩაზე ავტომობილის გარეშე საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ველურ-ბოლა გაიმართება. Vogue-ის რედაქტორი ანა ვინტური ცნობილი ქართული ბრენდის მეჩის წარმომადგენლებს გვანცა და ნინა მაჭარაშვილებს და გიორგი ქებურიას პირადად შეხვდა. გერმანიის კანცლერმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მისი სიტყვების გამო გააკრიტიკა იმის შესახებ, რომ ვაშინგტონი მზად არის ჩრდილოეთ კორეამ მთლიანად გაანადგუროს. იქამდე კი ვიდრე ახალ ამბებზე გადავინაცვლებთ, ერთი სამწუხარო ამბით ვიწყებთ გადაცემას. მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ქალი ლიამ ბეტანკური გარდაიცვალა. Forbes-ის ინფორმაციით, კოსმეტიკური ბრენდის ლორეალის თანადამფუძნებელი, რომლის ქონება 39.5 მილიარდ დოლარს შეადგენდა, 94 წლის ასაკში გარდაიცვალა. ის Forbes-ის რეიტინგში მე-14 ადგილს იკავებდა. იგი პარიზში დღეს გარდაიცვალა. ინფორმაცია მისი დაღუპვის შესახებ მისმა შვილმა ფრანსუაზა მაიერს ბეტანკურმა გაავრცელა. ბეტანკურს და მის ოჯახს ლორეალის 33% ეკუთვნის, როგორც გადანაწილდება წილები მფლობელებს შორის ჯერჯერობით უცნობია. ლიამ ბეტანკური 1922 წელს პარიზში დაიბადა, შეგახსენებთ, კოსმეტიკური კონცერნის ლორეალის თანადამფუძნებლის ეჟენ შულერის ოჯახში. კომპანიის პირველი პროდუქტი არატოქსიკური თმის საღებავი გახდათ, რომელიც 1907 წელს შეიქმნა და პარიზის სილამაზის სალონებში იყიდებოდა. 2 წლის შემდეგ 1909 წელს კი ახალგაზრდა ქიმიკოსმა მისი ბიზნესი დაარეგისტრირა Safe Hair Dye Company of France-ის სახელით. და გადავინაცვლოთ უკვე პოზიტივზე პარასკევი დღის გათვალისწინებით და შაბათ-კვირის მოლოდინით ვეჭვო ბევრი დრო გვექნება განსატვირთად და ახალი კრეატივის მოსაზიდად. ქალების ნარატივი ყოველთვის მზადაა სამოტივაციო და რეალური მაგალითების წარმოსაჯიდად ცხადია. ერთ-ერთი მათგანი მახსენდება კეითლინი. დაახლოებით 7 წლის წინ 30 წლის კეითლინ ბურგუენმა საკუთარი შტატ-გარეშე PR ბიზნესი წამოიწყო, რასაც რამდენიმე სააგენტოში წარმატებული მუშაობა უძღოდა წინ. კეითლინი მალევე მიხვდა, რომ მას დახმარება სჭირდებოდა, მაგრამ არ იცოდა როგორ მიიღო ეს დახმარება. კეითლინს სურდა თავისი საქმიანობით ადამიანები დაეკავშირებინა, განსაკუთრებით კი ქალები, რათა მათ ერთმანეთისთვის საკუთარი უნარები და მომსახურება შეეთავაზებინათ. თითქოს საკუთარი ბიზნესის წამოწყება საკმარისად რთული არ ყოფილიყო. კეითლინი შეუდგა ისეთი ინსტრუმენტის შექმნას, რომელიც მეწარმე ქალბატონებს დაეხმარებოდა და ასე გაჩნდა ახალი საიტი სახელად Wendy. ის უფასო საიტია, რომელსაც მომავალში პრემიუმ მახასიათებლები ექნება. საიტზე 3000-ზე მეტი ადამიანია გაწევრიანებული და კომუნიკაციაც შედგა. საიტის კომუნიკაციებიდან სატელევიზიო კომუნიკაციაზე ვინაცვლებთ და გადაცემის ანონსის შემდეგ საქართველოში განვითარებულ მოვლენებზე ვაკეთებთ აქცენტირებას. პარასკევის ნარატივი კვლავ TV პირველის პირდაპირ ეთერში გრძელდება. თბილისი ურბანული ცვლილებები, ნარატივით საქართველოს ეროვნული არქივიდან. რკინის ლედი, დალია გრიბაუსკაიტეს წარმატების გზა და წინაღობები პარასკევის გადაცემაში. გადაცემის სტუმრების ბლოკში საქართველოს ყველაზე მაღალ რეიტინგული სტუდენტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კურსელი მარიამ როგავა. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესთან დავით დუნდუოსთან ერთად ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის გენერალური მდივნის მოადგილეს როუზ გოტემულერს შეხვდა. შეხვედრის მონაწილეებმა საქართველოსთან გენერალური მდივნის მოადგილეს გააცნეს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება, მიაწოდეს ინფორმაცია რუსეთის დესტრუქციული ქმედებების შესახებ, ისაუბრეს ადგილობრივი მოსახლეობისთვის შექმნილ ჰუმანიტარულ გამოწვევებზეც. ქეთევან ციხელაშვილმა როუზ გოტემულერს გააცნო საქართველოს მთავრობის სამშვიდობო პოლიტიკის ძირითადი პრიორიტეტები და ის კონკრეტული ნაბიჯები, რომლებიც მიმართულია ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჰუმანიტარული გამოწვევების საპასუხოდ. ნატოს გენერალური მდივნის მოადგილემ ალიანსის სახელით გამოხატა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის სრული მხარდაჭერა და დაგმო რუსეთის დესტრუქციული ქმედებები. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე მაია ბითაძე მსოფლიოს 160-ზე მეტი სახელმწიფოს დელეგატს ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს 61-ე გენერალური კონფერენციის ფარგლებში ვენაში სიტყვით მიმართა. როგორც სინტეზ პრეს ნიუს გარემოს დაცვის სამინისტრო და ნაცნობეს მაია ბითაძე მისაუბრა ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების მიმართულებით საქართველოში განხორციელებულ რეფორმებზე, წინ გადადგმულ ნაბიჯებზე, მიღწევებსა და არსებულ გამოწვევებზე. სახელმწიფო და დელეგატებმა სააგენტოს გენერალურ დირექტორად მესამე ვადით სააგენტოს მოქმედი გენერალური დირექტორი იუკია ამანო აირჩიეს. იუკია ამანომ კონფერენციაზე ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების მიმართულებით მსოფლიოში არსებულ გამოწვევებზეც ისაუბრა. მან სახელმწიფოთა წარმომადგენლებს მისცა პირობა, რომ მისი გენერალური დირექტორობის განმავლობაში სააგენტო სახელმწიფოთა საჭიროებების გათვალისწინებით გააგრძელებს მაღალი დონის პროგრამების შემუშავებას
მიღწევებასა და იმპლემენტაციას, რათა რეალიზდეს საერთო მიზანი. ატომური ენერგია მშვიდობისა და განვითარებისთვის. კონფერენციას საქართველოს ელჩი ავსტრიის რესპუბლიკაში კონსტანტინე ზალდასტანიშვილი ესწრებოდა. გენერალური კონფერენცია დღეს დაიხურება. საქართველოს პირველი ლედი მაკა ჩიჩუა და საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი გიორგი აბაშიშვილი ბავშვთა ჰოსპისის ციცინათელების ქვეყანა დასახმარებლად გამართულ საქველმოქმედო აუქციოს დაესწრნენ, როგორც ვიცით უკვე პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესსამსახურიდან გვაცნობეს პირველმა ლედიმ აუქციონზე საკუთარი ხელით მოხატული ზარდახშები წარადგინა. ყუთების ისტორიის შესახებ მინდა ორი სიტყვით თქვა, როცა პრეზიდენტის საჩუქრებს ყუთიდან იღებენ, ისინი ცარიელდება და კარგავენ ფუნქციას. მე გადავწყვიტე, რომ მათ შევუნარჩუნო და გავუხანგრძლივო სიცოცხლე, აღნიშნა პირველმა ლედიმ. აუქციონიდან შემოსული თანხა ბავშვთა ჰოსპისის ფუნქციონირებას მოხმარდება საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის გიორგი აბაშიშვილის განცხადებით, პრეზიდენტის გადაწყვეტილებით პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან თითოეულ გაყიდულ ლოტს დაემატება 500 ლარი, რომელიც ჰოსპისში გადაირიცხება. საქველმოქმედო საღამოს საერთაშორისო ორგანიზაციების საქართველოში აკრედიტებული საელჩოებისა და ბიზნესის წარმომადგენლები დაესწრნენ. და როგორც უკვე გაცემის საწყისში აღვნიშნეთ, ვოგის რედაქტორი ანა ვინტური ცნობილი ქართული ბრენდის მეჩის წარმომადგენლებს გვანცა და ნინა მაჭარაშვილებსა და გიორგი ქებურიას პირადად შეხვდა. შეგახსენებთ, რომ ქართული დიზაინერები იტალიური ვოგისა და სვაროვსკის რჩეულ ახალ ბედა ტალანტებში მოხვდნენ და სპეციალურად ამ მიზეზით მილანში რამდენიმე დღის წინ გაემგზავრნენ კიდეც. ლეგენდარული რედაქტორი კი მათ გასაცნობად პირადად მიევიდა. წარმატებები ახალგაზრდებს დღეს პეკინის ქუჩაზე ავტომობილის გარეშე საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ველორბოლა გაიმართება. ველორბოლაში მონაწილეობას მიიღებენ ევროკომისიის ელჩი საქართველოში იანუშ ჰერმანი, გაეროს წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ნილ სკოტი, ესტონეთის, გერმანიის, შვეიცარიის და სხვა საელჩოების წარმომადგენლები. საჯარო პირები, ველომოყვარულები ცხადია, დღის მთავარი მოწოდებაა მოქალაქეებმა ერთი დღით თავი შეიკავონ პირადი ავტომობილით სარგებლობისგან, გადაადგილდნენ ფეხით, ან გამოიყენონ ალტერნატიული და ჯანსაღი ტრანსპორტი, ველოსიპედი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ან იარონ ფეხით. თბილისში ველოგარბენი დაიწყება პეკინისა და ასევე მიროტაძის ქუჩების კვეთიდან ვაჟა-ფშაველას გამზირის მიმართულებით. მრბოლელთა ნაკადი გააგრძელებს თვალს ყაზბეგის გამზირზე და დაასრულებს გარბენს კვლავ პეკინისა და მიროტაძის ქუჩების კვეთაზე. გარბენის დასრულებისას საჯარო პირები სიტყვით მიმართავენ აქციის მონაწილეებს. დაუბრუნდით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით გერმანიის კანცლერმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მისი სიტყვების გამო გააკრიტიკა იმის შესახებ, რომ ვაშინგტონი მზად არის ჩრდილოეთ კორეამ მთლიანად გაანადგუროს. ამის შესახებ ანგელა მერკელმა დოიჩე ველესთან ინტერვიუში განაცხადა. მე არ მომწონს მსგავსი მუქარები, ჩემი და სახელმწიფოს სახელით უნდა ვთქვა, რომ ჩვენთვის პრობლემის სამხედრო გზით მოგვარება აბსოლუტურად მიუღებელია. ვფიქრობ, რომ სანქციები და მათი გამკაცრება არის ის, რაც საჭიროა. სხვა ხერხი შეცდომაა, ამიტომაც ჩვენ კატეგორიულად არ ვეთანხმებით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, განაცხადა მერკელმა. დონალდ ტრამპმა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლის დროს ჩრდილოეთ კორეას კიდევ ერთხელ დაემუქრა და განაცხადა, რომ თუ ფხენიანი მის ქვეყანას რეალურ საფრთხეს შეუქმნის, ამერიკა მას მთლიანად გაანადგურებს. ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა საგარეო ურთიერთობების საკითხებში ფედერიკა მოგერინიმ განაცხადა, რომ ირანთან 2015 წელს ბირთვული პროგრამის შესახებ გაფორმებული შეთანხმების გადახედვა საჭირო არ არის. მან ამის შესახებ ნიუ-იორკში ირანსა და P5+1, ანუ ამერიკა, საფრანგეთი, ჩინეთი, რუსეთი და გერმანია ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთან გამართული შეხვედრის დროს განაცხადა. მან ასევე აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ბირთვულ შეთანხმებასთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები გააჩნია. ამერიკა ირანის მიმართ პოლიტიკას ხელმეორედ განიხილავს, მაგრამ ეს არ შეიძლება ირანთან ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით მიღწეული შეთანხმების ფარგლებში მოხდეს. ირანთან მიღწეულ შეთანხმებამ მნიშვნელოვანი დადებითი შედეგები მოიტანა. ამჟამად ბირთვული საშიშროება მსოფლიოს სულ სხვა კუთხიდან გვემუქრება და ამ შემთხვევაში ირანთან მიღწეული შეთანხმების გაუქმება დაუშვებელია, განაცხადა მოგერინი. მეორეს მხრივ ირანთან ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებულ შტატების მხრიდან გაკეთებულ განცხადებას ნიუ-იორკში მყოფმა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა შეაფასა და შეშფოთებაც გამოთქვა. ლავროვი ნიუ-იორკში ირანის და P5+1 ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრას გამართავს. 9 მილიარდი დოლარი ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ გენერალური ასამბლეის 72 სესიაზე გაეროსა და ევროკავშირის წარმომადგენლებმა გამოაცხადეს ერთობლივი ინიციატივა, რომელიც მიზნად ისახავს ქალებისა და გოგონების დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვას. ინიციატივის ფარგლებში 9 მილიარდი დოლარი გამოიყოფა ქალთა და გოგონათა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის პროგრამებზე. გაეროს მონაცემების მიხედვით მსოფლიოში ყოველი მესამე ქალი ფიზიკური ან სექსუალური ძალადობის მსხვერპლია. იქნება ეს სექსუალური ძალადობა, ცემა ან შევიწროება სამსახურში, სექსუალური ექსპლუატაცია ქალთა მიმართ ძალადობის ყველაზე ამაზრზენი ფორმაა. გაეროს სტატისტიკის მიხედვით მსოფლიოში 700 მილიონ ქალზე მეტი 18 წლამდე დაქორწინდა, ხოლო 200 მილიონ გოგონასა და ქალს 30-მდე ქვეყანაში წინ დაცვეთა აიძულეს. ეს ის თემა, რომელსაც არაერთ გზის მიუბრუნდებით კვლავ, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში და არა მხოლოდ. გაეროს გენერალურ ასამბლეაზე ამერიკის
შეერთებული შტატების პირველი ლედი მკვეთრი ვარდისფერი კაბით წარდგა მელანია ტრამპის სამოსი. არა მარტო სოციალური ქსელების, არამედ ცნობილი გამოცემების განხილვის თემაც გახდა. ჰარპერ ბაზარი წერს, რომ მელანია ელისაბედ მეორესგან იღებს მაგალითს და ფერადი სამოსი ცდილობს დაანგრიოს ეგრეთ წოდებული დრესკოდის სტერეოტიპი. უგემოვნოთ აღიარებული კაბა დელ პოზოს ახალი კოლექციიდანაა და მისი ფასი დაახლოებით $3000-ია. კლასიკური ფეხსაცმელზე კი კრისტიან ლაბუტინმა იზრუნა. მე ვფიქრობ, რომ ფერადი ტანსაცმელი ყველგან მისაღებია, ეს ჩემი პირადი აზრია. ილჰამ ალიევის შვილმა კი გაეროს გენერალურ ასამბლეაზე მამის სიტყვით გამოსვლის დროს სელფი გადაიღო. აღნიშნული შესახებ კადრები დასავლურმა მედიამ გაავრცელა. ლეილა ალიევამ ფოტო იმ დროს გადაიღო, როდესაც აზერბაიჯანის პრეზიდენტი მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის შესახებ საუბრობდა და სომხეთის პრეზიდენტს სამხედრო დამნაშავე უწოდა. მისი მოქმედება იმ კამერებმაც დააფიქსირეს, რომლებითაც ხდომა პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. სელფომანია ნებისმიერ ადგილას ასე დავარქმევდი ამ მნიშვნელოვან მოვლენას. პირველად ისტორიაში ლონდონის ცენტრალურ მოედანზე პარლამენტის შენობასთან ქალის ძეგლი დაიტმება. ეს იქნება სუფრაჟისტების მოძრაობის ლიდერის მილისენტ ფოსეტის ბრინჯაოს სკულპტურა, რომელსაც ქალის სკულპტორი ჯილიან ვერინგი შექმნის. მილისენტ ფოსეტი მე-20 საუკუნის ინგლისში ქალთა მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გახდათ, რომელიც ქალებისთვის არჩევნო უფლების მინიჭებას მოითხოვდა. ძეგლზე იქნება მოწოდება სიმამაცე, მოუწოდებს გამბედაობისკენ ყველგან, რომელიც მილისენტ ფოსეტის ცნობილი გამოსვლიდან ამოღებული ფრაზაა. ლონდონის ცენტრში ქალის ქანდაკების დადგმას თითქმის ერთწლიანი კამპანია უძღოდა წინ, შეიქმნა ონლაინ პეტიციაც, რომელმაც 95000 ხელმომწერი გააერთიანა. კამპანიას განსაკუთრებული მხარდაჭერა ლონდონის მერმა სადიკ ხანმა გამოუცხადა. მისი აზრით, ეს მნიშვნელოვანი მოვლენა იქნება სუფრაჟისტი ქალების მოძრაობის დაწყებიდან 100 წლის თავზე. სუფრაჟისტების ლიდერის ძეგლის დადგმას მხარს უჭერს ქვეყნის პრემიერი ტერეზა მეი, მწერალი ჯონ როულინგი და სხვა გამოჩენილი პოლიტიკოსები და კულტურის მოღვაწეები ბრიტანეთში. გადავინაცვლოთ საფრანგეთში. ხელისუფლება ქუჩებში ქალების მიმართ სექსუალური ხასიათის ჟესტების გამოხატვასა და ქმედებების დასჯადს ხდის, მათ შორის სტვენას და შეძახილებს. ახალი კანონპროექტის ინიციატორი არის სახელმწიფო მდივანი გენდერული თანასწორობის საკითხებში მარლენ სკიაპა. საფრანგეთში ეს საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც გამოკითხვებმა სექსუალური შევიწროების განსაკუთრებით მაღალი მაჩვენებელი ასახა. გამოკითხული ქალებიდან თითქმის ყველა აცხადებს, რომ ერთხელ მაინც ყოფილა ქუჩაში შეძახილის ან უხერხული ქმედების ობიექტი. გარდა ამისა, გენდერული თანასწორობის საბჭოს მიერ 2015 წელს ჩატარებულ გამოკითხვაში 600 პარიზელი ქალიდან ყველამ დაადასტურა, რომ ისინი საზოგადოებრივ ტრანსპორტში ერთხელ მაინც გამხდარან სექსუალური შევიწროების მსხვერპლნი. სახელმწიფო მდივანი გენდერული თანასწორობის საკითხებში მოადგილე მარლენ სკიაპა ახალ კანონპროექტზე და დამსჯელ ზომებზე 5 დეპუტატთან ერთად მუშაობს. მსგავსი კანონი მოქმედებს პორტუგალიასა და ბელგიაში, სხვა შორის საფრანგეთში 2012 წლიდან ძალაში შევიდა სექსუალური შევიწროების შესახებ კანონი, რომელიც ზემოთ აღნიშნული კანონპროექტისგან განსხვავებით უფრო ფართო სფეროებს მოიცავს, თუმცა ამუხლებით მხოლოდ 10 ადამიანია გასამართლებული. საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ქალების სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ ბრძოლა პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის ერთ-ერთი წინასაარჩევნო მოწოდებაც გახლდათ. თურქეთში სპეციალურად ქალებისთვის განკუთვნილი ტროლეიბუსები ივლიან. თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში მდებარე ქალაქ მალათიაში ტროლეიბუსები გამოჩნდა, რომლებიც მხოლოდ ქალებისთვისაა განკუთვნილი. ამის შესახებ თურქული მედია წერს. ქალაქის მერიის წარმომადგენლის განცხადებით, ტროლეიბუსების დანიშვნა თავად ქალებს სურდათ, რადგან ასე უფრო კომფორტულად მგზავრობენ. ვარდისფერი ტროლეიბუსების მძღოლები ასევე ქალები იქნებიან. ინოვაციამ თურქეთში საზოგადოებაში დიდი ნებათაღელვა გამოიწვია. სხვა შორის ზოგიერთი ქალი მიიჩნევს, რომ ასეთი ინიციატივები სეკულარული სახელმწიფოს პრინციპების ხელყოფა და ხალხის გაყოფისკენ გადადგმული ნაბიჯია. რა ვუყოთ იმ ქალებს, რომლებსაც არ სურთ ამ ტროლეიბუსით მგზავრობა? დააჯარიმებენ თუ ჩვეულებრივ ტრანსპორტით მოუნდათ მგზავრობა? ეს არის ნამდვილი დისკრიმინაცია სქესის ნიშნით და ქალებმა ეს უნდა გააპროტესტონ, თურქეთის პარლამენტის ერთ-ერთმა დეპუტატმა განაცხადა ჟურნალისტებთან საუბრისას. მან ასევე გაიხსენა, რომ 1926 წელს თურქეთმა მიიღო კანონი კაცებისა და ქალების თანასწორობის შესახებ. გადავიდეთ უკვე მსხვილ კომპანიებზე და კორპორაციებზე და სწორედ აი ამ თემაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ნიუსის ბლოგში. Google კომპანია HTC-ს $1.1 მილიარდ გამოისყიდის. აღნიშნული ინფორმაცია ორივე კომპანიამ ოფიციალურად დაადასტურა, როგორც HTC-ს წარმომადგენლებმა განაცხადეს. აღნიშნული შეთანხმება ამტკიცებს, რომ ორი ცნობილი კომპანიის თანამშრომლობა ყოველთვის ამართლებს. Google-ის წარმომადგენელთა თქმით კი სმარტფონი, რომელიც კოლაბორაციის შედეგად შეიქმნება, დახვეწილი და ინოვაციური იქნება. აღსანიშნავია, რომ ადრე Google-მა $12 მილიარდ Motorola გამოისყიდა, რის შემდეგაც ის Lenovo Group-ს მხოლოდ $3 მილიარდად მიყიდეს. სწორედ ამაზე მქონდა საუბარი, Google-თან დაკავშირებით ბევრი პერიპეტიები არსებობს მეთანხმებით. ალბათ მექსიკაში მომხდარი მიწისძვრის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებლად სოციალური ქსელი Facebook-ი წითელი ჯვრის მექსიკის განყოფილებას $1 მილიონ გადაურიცხავს. ამის შესახებ სოციალური ქსელის დამფუძნებელმა მარკ ცუკერბერგმა განაცხადა. ადგილზე ჰუმანიტარული დახმარების გაცემის დასახმარებლად Facebook-ი წითელი ჯვრის მექსიკის განყოფილებას $1 მილიონ დაურიცხავს, დაწერა ცუკერბერგმა Facebook-ის პირად გვერდზე. მან ასევე აღნიშნა, რომ Facebook-ი თანამშრომლობს გაეროს ბავშვთა ფონდთან, რათა იმ შემოწირულობებს,
რომლებიც ორგანიზაციაში სოციალური ქსელის მეშვეობით ხორციელდება, არანაირი საკომისიო თანხა არ ჭირდებოდეს. ადგილობრივი გამოცემის Sol de Pueblas ინფორმაციით, შტატ პუებლაში ერთ-ერთი ეკლესიის ჩამონგრევის შედეგად 11 ადამიანი, მათ შორის 4 ბავშვი დაიღუპა. მიწისძვრის მომენტში ეკლესიაში ჩვილის ნათლობის ცერემონია მიმდინარეობდა. 3 ადამიანი საავადმყოფოშია გადაყვანილი, 19 სექტემბერს მომხდარი მიწისძვრის სიმძლავრენ 7.1 მაგნიტუდას მიაღწია. ბოლო მონაცემებით მიწისძვრის შედეგად სულ მცირე 230 ადამიანი დაიღუპა. გაკოტრების პირას მყოფი ჯონი დეპი რანჩოს ვერ ყიდის ამასობაში. ჯონი დეპი თითქმის 1 წელია თავისი ფერმის გაყიდვას ცდილობს. გასული წლის დეკემბერში მსახიობმა უძრავ ქონებას $3.4 მილიონი დაადო, თუმცა შეძენის მსურველი არ გამოჩნდა. მიმდინარე წლის მარტში დეპმა რანჩოს ღირებულება $2.9 მილიონამდე გააიაფა, თუმცა პოტენციურ მყიდველს ეს თანხაც ბევრი მოეჩვენა. ამის შემდეგ მსახიობმა მისი გაყიდვა აუქციონზეც გადაწყვიტა, თუმცა ყველაზე მაღალი შეთავაზებული თანხა $1.4 მილიონი იყო. შეგახსენებთ, რომ გაუთვალისწინებელი ხარჯების გამო ვარსკვლავი გაკოტრების პირასაა. ინსაიდერის ცნობით 15 მეტრიანი იახტის შესაძენად ცოტა ხნის წინ მან $18 მილიონი გადაიხადა. აი ასეც ხდება ცხოვრებაში. 50 წლის ნიკოლ კიდმანი კი Futures Without Violence საქველმოქმედო საღამოს დაესწრო. ორგანიზაციის Futures Without Violence საქმიანობა მიზნად ისახავს ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციას. შეგახსენებთ, რომ ახლახანს ნიკოლ კიდმანი ემის პრემიით დააჯილდოვეს. განვიხილეთ ჩვენ ეს თემა ქალების ნარატივში. როლისთვის სელე ისტრაიტი სერიალში Big Little Liars. ჩვენ ოჯახური ძალადობის თემას ვაშუქებთ. ეს მზაკრული დაავადება, რომელიც იმაზე მეტად არის გავრცელებული, ვიდრე ჩვენ გგონია. ის სირცხულთან არის დაკავშირებული, სურვილთან, ყველაფერი საიდუმლოდ შეინა. ხო განაცხადა ნიკოლ კიდმანმა. ასეთი გახლავთ მიმდინარე მოვლენები უკვე უცხოეთში.